სარაგბო კლუბმა არწივებმა ფიზიკური ვარჯიში დაიწყეს განახლებულ სპორტულ დარბაზში, რომელიც აღჭურულია მათთვის საჭირო ინვენტარით. აქ ვარჯიში ხელშეუწყოს მორაგბეების უმაღლეს ფიზიკურ მომზადებას. როგორც კლუბის სპორტული დირექტორი ამირან წაქაძე ამბობს, მათი წარმატებისთვის მოტივაცია, გარემო პირობები და ენთუზიაზმი საკმარისია და იმედოვნებს, რომ საუკეთესო შედეგებსაც დადებენ. სარაგბო კლუბმა ზესტაფონის აქტივებმა განაახლა ვარჯიშები. ჩვენ ვიწყებთ ფიზიკურ მომზადებას, ასევე კარდიოს ტიპის ვარჯიშებს და რავი, ვეცდებით, რომ რავი, რაგბი ისეთი ტრავმიანი სპორტი არის და აქედან გამომდინარე ეს დარბაზი შეძლებს ჩვენთვის დახმარებას, რომ უტრამო ჩავატაროთ სეზონი. დილით ვიწყებთ 10 საათზე ვარჯიშს, კარდიოს ტიპის ვარჯიში გვაქვს, საღამოს მოედანი გვაქვს და ესე გაგრძელება რა და ვცდილობთ ყველანაირად, ვფიქრობ, რომ გამოვა, ჩეკრებას გეგმავთ რა, ზესტაფონში რო გავიაროთ ჩეკრება, ზესტაფონის რაიონში 7-დღიანი სანამ სეზონი რო დაიწყება, ჩემპიონატი რო დაიწყება და რავი, იმედია რომ ფორმაში შევარ და ბიჭებიც კარგად შეხვდებიან სეზონს რა. მაყოფილი ხართ? კი, მაყოფილი ვარ ამ ეტაპზე, რავი, იდეალურად არის ყველაფერი, კარგად იმდის, ტრამვებიც ნაკლები გვაქვს, ბიჭებიც რავი, ინტერესი აქვს, სხვადასხვა რეგიონებიდან არიან მოთამაშეები და რავი, გემატებიან, სურვილი გამოთქვეს, ყოველდღე მირეკავენ და რავი, ნახოთ როგორ იქნება და რა იქნება, რავი. იმედია გულშემატკივარს გავახარებთ რა. ფიზიკური დატვირთვა ძალისმე სპორტში არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ. ამიტომაც ჭირდება ეს დარბაზი. ეს დარბაზი არის ძალისმენი სპორტისთვის, რა ვიცი, ძალიან კარგი. შეგვიძლია განვითარდეთ ფიზიკურად, ტრავმები ავიცილოთ თავიდან და ერთი სიტყვით, არის სტატიკური ვარჯიშები, არის ძალისმენი ვარჯიშები და ვემზადებით რა სეზონისთვის და იმედია გავახარებთ გულშემატკივარს. დღეს დავიწყეთ ჩვენს დარბაზში უკვე მასიური ვარჯიში. ძალიან გვიხარია, ძალიან გახარებულები ვართ, არ გქონია ჯერ ასეთი დარბაზი და ძალიან ფიზიკურადაც მოვიხოდეთ, კარგად ვართ, მოსოლები მიჭერით და რავი, ჩვენს მაყურებელსაც და ჩვენს გულშემატკივარსაც დიდ პირობას უდებთ და ვწირდებით, რომ მომავალი სეზონი უკეთესი იქნება და ჩვენც კარგად გამოვცხადდებით, კარგ თამაშს დავაფიქსირებთ ამ შედეგზე, ამ სეზონზე, მეგობრებო. ზესტაფონის სარაგბო კლუბი მეორე ლიგაში ასპარესებს.